მოგესალმებით, ეთერშია პაუდიოლის სპორტული პროგრამა ტაიმაუტი. დღეს ხუთშაბათი, ერთი დღე რჩება ოლიმპიადის, ტოკიოს ოლიმპიადის გახსნამდე. ხვალ საზე იმო ცერემონია 15 საათზე, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ამას, იმიტომ რომ ოლიმპიურ რეჟიმზე პრესის გადასულვით, მაგრამ არის ხოლმე თემები აი ამ დროს, როცა გასაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ, თუმდაც ავიღოთ ჩოგბურთი, ვინაიდან ცოტა ხნის წინ ქართულმა ჩოგბურთელმა მარიამ ბოლქვაძემ მოიგო 60,000-იანი ტურნირი ყაზახეთის დედაქალაქ ნურსულტანში და რა თქმა უნდა ჩვენ ამ ამბავს ვერ გავატარებდით ესე, მით უმეტეს რომ მარიამი თბილისშია ჩამოსული და ის დაგვთანხმდა და ყოველთვის აკეთებდა ამას, ის შეგახსენეთ თუ ჩვენი გადაცემის სულ პირველი გადაცემის სტუმარი იყო და ნუ მით უმეტეს ახლა ტურნირის მოგების შემდეგ მარიამი ჩვენთან მოვიდა სტუდიაში და აი ახლა დაწმუნებული ვარ საინტერესო თემებზე ვილაპარაკეთ, მაგრამ პირველ რიგში მინდა დავიწყო მოლოცვით მარიამ გილოცავ აი ამ დიდ წარმატებას და იმედი მოგვეცა რომ ეს წარმატება საწინდარი იქნება უფრო წინსვლის და რეიტინგში თუნდაც ზემოთ ასვლისთვის. კარგი, დავიწყოთ მოდი პირველ კითხვას ასე დავსვამ, სანამ აი ამ უშუალოდ ყაზახეთის ტურნირზე ვილაპარაკებთ, რამდენად მაყოფილი ხართ სეზონის მიმდინარეობით, ჯერ აი ეს სეზონი შევაფასოთ და მე უკვე დავიწყოთ ყაზახეთის ტურნირზე. მადლობა რომ მომიწვიეთ როგორც ყოველთვის. თავიდან სეზონი ცოტა რთულად დავიწყე, იმიტომ რომ ავსტრალიან პრინციპი ავსტრალიან ოფენი ნორმალურად ვითამაშე, პირველი წრე მოვიგე საკვალიფიკაციო ეტაპში და შემდეგ განთესილთან წავაგე, მაგრამ ეს წელი ისე დამემთხვა რომ მთელი წლის განმავლობაში ძალიან ბევრი თიხის ტურნირის თამაში მომიწვია და თიხა ჩემი საყვარელი საფარი არ არის. ასე რომ კომფორტულად თავს არ გრძნობდი ცოტა რამოდენიმე პერიოდი, მაგრამ ახლა ძალიან მიხარი რომ ჰარდზე გადმოვედი ისევ და უკვე ნელა-ნელა უკეთესო და უკეთეს შედეგებს ვიღებ ტურნირებზეც. თიხაზე პრინციპში როლან გაროსზეც კარგად ვითამაშე, პირველი წრე მოვიგე და შემდეგ ხოსვანდროსაც ამ ასე რომ არც ძალიან კმაყოფილი ვარ, არც უკმაყოფილი ვარ. ნორმალურად მიდის ყველაფერი გეგმის მიხედვით შეჭრა. ხო, მაგრამ იყო მიკროტრავმები, მცირე დაზიანებები, რამაც ხელი შეგიშალა თუნდა წარმატების მიღწევაში თიხის სეზონის განმავლობაში. მიკროტრავმები სულ არის ხოლმე ჩემს შემთხვევაში სამწუხაროდ, მაგრამ სერიოზული ისეთი არაფერი არ ყოფილა, რის გამოც მომიწია რომ დიდი ხანი გამეწდინა ტურნირების თამაში ან რამებს გავსი, ასე რომ იმედია მთელ წელს ესე ჩავატარებ. მარიამ, აი იმ გზით რომელიც გაიარეთ ნურსულტანის ტურნირზე, ყაზახეთის ტურნირზე, ერთადერთი სეტი წააგეთ ისიც ფინალში, მე მგონი სათამაშო ფორმით აი ამ ეტაპზე უნდა იყოს კმაყოფილი. არის თუ არა ასას? კი, ნამდვილად გეთანხმებით. ჩემი აზრით ამ წრის განმავლობაში ხშირად ჩემს მწვრთნელთან ერთად დავდიოდი ტურნირებზე, რაც ძაქამდე ვერ ვახერხებდი ხოლმე და ეგ ძალიან დამეხმარა რომ ჩემი თამაში ბევრად უფრო გამეუმჯობესებინა თუნდაც ტურნირების თამაშის განმავლობაში. ასე რომ ბევრად უკეთესად გრძნობ თავს კორტზე, ბევრად უფრო კომფორტულად და ეს ტურნირი ძალიან კმაყოფილი ვარ როგორც ჩავატარე, როგორც თქვით, ძალიან ადვილად მოვიგე პირველი რამოდენიმე თამაში, ხო და ფინალი მივხედავთ იმისა რომ ჩემი აზრით ყველაზე ცუდად ვითამაშე, ძალიან გამიხარდა რომ შევძერი და მომეგო არც თუ ისე კარგი თამაშით. არა, არა, თამაში ბევრი მომენტი უნდა ხე ისეთი რომ აი ნიცა მონება მოიღე თქვენი თამაში, თუ ბოლოს ერთი სეტის აგება არაუშავს გეპარტიებო, თავარია რომ ტიტული მოიგე. ხო, რა თქმა უნდა სათამაშო ფორმას ამ ეტაპზე არ უჩივით, მაგრამ ალბათ იქნება რაღაც კომპონენტები თქვენ თამაშიც, თუნდაც აი საერთო მომზადებაში, რისი ამაღლებაზე ისი გაუმჯობესებაც გინდათ. აი რა არის ის პირველ რიგში რა ზონდა იმუშაოთ? ეს არის ფიზიკური ფორმა, ფსიქოლოგიური მომზადება, უშუალო სათამაშო კომპონენტები? აი რაში გჭირდებათ პირველ რიგში მომატება, რომ ეს შედეგები კიდევ უფრო გაუმჯობესდეს თქვენი აზრით? რა თქმა უნდა, ყოველ ასპექტში ყველაფერში მჭირდება მომატება, იმიტომ რომ არასოდეს არ არის საკმარისი ის საფეხური, სადაც ხარ რეალურად, როცა ჩოგბურთელი ხარ, სულ გჭირდება რომ რაღაცეები გაუმჯობესო, მაგრამ პირველ რიგში ახლა აქ რადგან ჩამოვედი, ვცდილობ რომ ფიზიკურად ბევრად უფრო მოძლიერდე, იმიტომ რომ რადგან ორი კვირა იქ ვიყავი, ცოტა თავს გავხდი შედარებით და მინდა რომ ამოვიღო ეს წონა და ჩოგბურთს რაც შეეხება ფსიქოლოგიურად ეხლა უკვე თავს უკეთესად გრძნობ და ვფიქრობ რომ ბევრი სამუშაო არ მაქვს ამაზე, მაგრამ მაინც რადგან პირველი ფინალი იყო, ოდნავ ნერვიულობა შემეტყო თამაშზე დამეწყო და მაგიტომ მაგაზეც უნდა ვიმუშაო. ჩოგბურთშიც რა თქმა უნდა ბევრ რაღაცაზე მაქვს სამუშაო და
მაგასაც მივხედა. მარიამ, მოხდა გოგონა, რომელიც ამბობს, რომ უკმაყოფილო იმით, რომ წონა დაიკლო. სხვათაშორის ზანიშეთი ზანასებსაც კულტის მასს აქვს მოსამატებელი ცხადია. პირველი 60,000-იანი ტურნირი იყო, რომლის ფინალში ითამაშა, ფინალი მოიგე, 21 პოზიციით დაწინაურდი რეიტინგში 173-ე ხარ ახლა თუ არ ვწდები. უახლოვდები უკვე საუკეთესო შედეგს, რომელიც ჰქონდა 2019 წელს, მაშინ იყავი ძალიან კარგ ფორმაში. უახლოვდები თუ არა საუკეთესო ფორმასაც და როგორი არის ასეულში მოხვედრის პერსპექტივები, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში საკმაოდ გართულებული არის, თუნდაც ასეულთან მიახლოვება. დიახ, რადგან კოვიდის პერიოდი დაემთხვა ამ ყველაფერს, ძალიან რთულია, რომ რეიტინგში ზევი თახვიდე, იმიტომ რომ ქულები ნახევარი აკლდება მოთამაშეებს და უფრო მეტი ქულა გჭირდება იმისათვის, რომ ხმოთან ჩამოდიან ისინი, ხო? ხო, შედარებით უფრო რთულად ჩამოდიან და უფრო მეტი ქულა გჭირდება იმისათვის, რომ ასეულში შეხვიდე. მაგრამ ყოველთვის ვცდილობ ხოლმე, რომ ქულებზე და რეიტინგზე არ ვიფიქრო და სულ იმაზე ვფიქრობ, რომ რა უნდა გავაუმჯობესო ჩემს თამაშში იმისათვის, რომ შემდეგი ტურნირი კარგად ვითამაშო და რეალურად თუ იმაზე ხარ კონცენტრირებული, რომ ყველა თამაში შენი საუკეთესო სტილით ითამაშო და ყველა თამაში ეცადო, რომ ყველაფერი სწორად და კარგად ჩაატარო, ქულები და რეიტინგი თავისით მოვა, ასე რომ ვცდილობ ხოლმე. ამაზე არ დავდო. ხო, მარიამ, როგორ ფიქრობ, აი რამდე ხანში შეიძლება, რომ აი ეს ტურნირების რანგი, რომლებშიც თქვენ თამაშობთ, კიდე უფრო მოემართოს და უფრო ხშირად გიხილოთ WTA-ს ტურნირების ჯერ საკვალიფიკაციო და შემდეგ ძირითად ბადეში? აი ეს გრაფიკი თუ გაქვთ დასახული და აი როდის ოღონდოთ აი ამ წესვას? ეხლა სხვათაშორის ამერიკაში ვაპირებ სამშაბათს ან ოთხშაბათს წასვლას და WTA-ს ტურნირებს ვაპირებ ვითამაშე US Open-ამდე. რეალურად რაც უფრო ადი ხარ რეიტინგში, მით უფრო ადვილი ხდება, რომ მოხდე მაგ ტურნირებში და ეხლა უკვე ეს ისეთი რეიტინგი არის, რომელიც გარანტიას ასე თუ ისე გაძლევს, რომ საკვალიფიკაციო ეტაპებში მოხვდე. ასე რომ აუცილებლად ვაპირებ, რომ უფრო დიდი ტურნირები ვითამაშე, იმიტომ რომ უფრო ნაკლებ თამაში შეგიძლია, უფრო მეტი ქულა აიღო და ხო, ფიზიკურადაც არიღლები ეგრე ძალიან და მაგრამ რა თქმა უნდა თამაშები ბევრად უფრო რთული იქნება, მაგრამ ეგეც კარგია, რადგან უკეთეს მოთამაშეებს ეთამაშები და შენ თვითონაც ბევრად უფრო უმჯობესდები მაგათთან თამაშისას. ხო, მოგიწია შენ დიდი სლემის ტურნირზეც თამაში, მოგიწია საკვალიფიკაციოებზეც თამაში, ალბათ ეს საინტერესო გამოსვლებაა, როდესაც რეიტინგით უფრო მაღლა მყოფ სპორტსმენებს ხვდები და ალბათ საშუალებაც რო განვითარდე და წეიწახვიდე, ამაზე საუბრობდი ზუსტად. დიახ, აი ზუსტად ეგ არის რეალურად ის ფაქტი, რომ დიჩნემებს თამაშობ და ჩემს ბევრად უფრო მაღალ რეიტინგიან მოთამაშეებს ვეთამაშები, ყოველთვის იმას მაჩვენებს ხოლმე, რომ რეიტინგი არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ ყოველთვის მაქვს ხოლმე შანსი, რომ მოვიგო და თუ ვაგებ, იმის გამო არ ვაგებ, რომ ის ჩემზე ბევრად უკეთესი იყო, არამედ რაღაცა პატარ-პატარა დეტალების გამო ვაგებ, მაგრამ ეგეც ძალიან მაგარია, რომ შეგიძლია შემდეგ მაგ დეტალებზე დაკონცენტრირდე და ისწავლო და შემდეგ უფრო უკეთესად ეთამაშო მაგ მოთამაშეებს. მაგრამ თქვენ თვითონ ცოტათან ერთად იყავით ყაზახეთში, მაინტერესებს აი სავარჯიშო პროცესში რამე თუ შეიცვალა იმ ბოლო პერიოდის განმავლობაში, უფრო იხვეწება თუ არა ეს ამბავი და თათოე მინდა გითხოთ, აი თქვენთვის სამაგალითო ჩოგბურთელი ვინ არის, აი საქმისადმი მიდგომის მხრივ? აი ამ ხრი მისაბაძის ჩოგბურთელი თუ ყავთ, აი რომ ხედავთ, რომ აი ისე უდგება საქმეს, რომ გარანტირებული აქვს წარმატება თუნდაც. სხვათაშორის ამ ბოლო პერიოდში სვიატეკს დავაკვირდი და ყველა, კი აი ყველა ამბობს, რომ ძალიან კონცენტრირებული არის მარტო ჩოგბურთზე, ფსიქოლოგი ყავს თურმე 12 თუ 13 წლის ასაკიდან, რომელიც სულ დაყვება და ძალიან საინტერესოა ხოლმე ამ ყოველთვის მოსმენა, იმიტომ რომ როდესაც ეგეთ მაღალ დონეზე თამაშობ, მართლა უკვე ყველანაირ პატარა დეტალს აქვს მნიშვნელობა და ყოველ დღე უნდა გააკეთო ისეთი რაღაცები, რაც შეიძლება არქსი ამოვნებდეს. და მაგიტომ სვიატეკი ჩემთვის ძალიან მისაბაძი არის, იმიტომ რომ საოცარი ფიზიკურობა არ გააჩნია, თუნდაც აი როგორც სერენას და აი ძალიან მაგარი არაფერი არ აქვს, მაგრამ აი იმდენად სტაბილური არის ფსიქოლოგიურად და იმდენად ჭკვიანურად თამაშობს და იმდენად პროფესიონალი არის, რომ მაგითი უკვე რამდენს მიაღწია და დაწყებულ კიდევ უფრო მეც მიაღწევს. ასე რომ ამ ბოლო პერიოდებში სვიატეკზე ვარ ხოლმე ცოტა. ხოდა მარიამ, თქვენ თავზე თუ შეიძლება თქვათ, რომ ხართ ბოლომდე კონცენტრირებული ჩოგბურთში? კი, ჩემი აზრით ჩემს შემთხვევაში უფრო ბალანსი არის ხოლმე ჩემთვის საჭირო, იმიტომ რომ რთულია ფსიქოლოგიურად, ანუ სულ როდესაც მიწევს ტურნირებზე სიარული, მით უმეტეს ამ კოვიდის პერიოდში
ძალიან იშვიათად მომიწია, თუნდაც ლონდონში წასვლა, სადაც ხშირად ვარ ვიყავი ხოლმე აქამდე, ასე რომ რთული არის, რომ სულ მარტო ჩოგბურთზე იყო კონცენტრირებული, მაგრამ ჩემ შემთხვევაში, რადგან ეს ყველაფერი ინდივიდუალურს, ყოველთვის ვცდილობ, რომ სწორად და კარგად დავაბალანსო, რომ ანუ ჩოგბურთისთვისაც დრო მოქვს, მაგრამ როდესაც ჩოგბურთს არ ვთამაშობ, ვცდილობ, რომ დავისვენო და თუნდაც მეგობრები ვნახო, ან წიგნიც ავკანო, რაღაც სხვა რაღაცებს ვაკეთებ. მარტ ჩოგბურთი არ არის ცხოვრება რეალურად, ანუ უნდა ისე ამოვნო ცხოვრებითაც. გასაგები. კარგი, მოდი ხოლმე უკვე სხვა თემაზე გადავიდეთ. ჩვენი საუბრის ქართულ ჩოგბურთზე. ზოგადად ორი წელი გავიდა მას შემდეგ, მე უკვე ვახსენე, რომ ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი იყავით და აი ამ ორი წლის განმავლობაში რეალურად არ გამოჩენილა ახალი ჩოგბურთელი, ახალი სახე. მე ყოველ შემთხვევაში არ ვიცი და შეიძლება ვცდები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისეთი, ვინც გვათქმევინებდა, რომ აი ქართულ ჩოგბურთში ახალი ვარსკვლავი, ახალი კარგი ჩოგბურთელი იზრდება. თქვენი აზრით, აი რა არის ამის მიზეზი და როგორ შეიძლება ქართული ჩოგბურთის განვითარება უკეთესად წავიდეს წინ? აი თქვენ როგორ ფიქრობთ? აი ფაქტობრივად კითხვა არც დაუფიქრებულ არ ამაზე სიმართლე თუ გაიტერეს. ჩემი აზრით ყავს სხვათა შორის ახალგაზრდა მოთამაშეები, რომლებიც იწყებენ უფრო და უფრო ხშირად ტურნირების თამაშებს. ეხლა საქართველოშიც უკვე ეხლა მე მგონი ზუსტად წინაკურას ჩატარდა 25000-იანი თელავში და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის რეალურად ქართული ჩოგბურთისთვის, რადგან ვინც საქართველოში არის და შეიძლება ვერ ახერხებს უცხოეთში წასვლას, განსაკუთრებით ამ კოვიდის პერიოდში ძალიან რთულებს სულ ტესტის გაკეთება, გიწევ, შეიძლება უფრო ძვირი იყოს ბილეთები, ანუ ძალიან კომფორტულია და ძალიან მაგარი არის, რომ საქართველოში უკვე ტარდება უფრო მეტი ტურნირები ახალგაზრდა მოთამაშეებისთვის, თუნდაც რომ შეძლონ, რომ თავიანთითავე გამოაჩინონ და რატომ არ გამოჩნდა ესე უცებ ვიღაცა, ეგ ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ მე მგონი, რომ სწორი მიმართულებით მივდივართ და ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ეს მოხდეს და დარწმუნებული ვარ, რომ მოხდება. თუმცა თქვენი გამარჯვებებით დარწმუნებული ვარ, ახალგაზრდა ჩოგბურთელებისთვის ძალიან დიდი მოტივაცია იქნება თქვენი ბოლო გამარჯვება და მართლაც ვიმედოვნეთ, რომ უფრო მეტი კარგი ჩოგბურთელი წამოვა, თორემ ხო, რა ვიცი, მე შეიძლება ვწდები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ხა ისეთ არ მომხვედრია თვალში არავინ, რომ გვეთქვას, რომ აი კარგი ჩოგბურთელი ისდება. მაგრამ თქვენ გეგმებია ნაწილობრივ ახსენეთ, რომ ამერიკაში მიემგზავრებით და ემზადებით US Open-ისთვის. სეზონის ბოლომდე გაწერილი გაქვთ გეგმები თქვენი? სხვათა შორის ამ დღებში ვაპირებდი ზუსტად მაგისთვის, რომ გადამეხედა, იმიტომ რომ ჯერ US Open-ამდე თითქმის ერთი თვე არის დარჩენილი და US Open-ის წინა ტურნირები უკვე დაგეგმილი მაქვს და აი US Open-ის შემდეგ არ ვიცი სად ვაპირებ. რა თქმა უნდა, ვაპირებ, რომ ვითამაშო ტურნირები და სეზონს არ დავამთავრებ ესე მალე, მაგრამ აი რა ტურნირებს და რომ ქვეყანაში, ეგ ჯერ არ ვიცი. გასაგები. და ბოლოს უნდა კითხოთ აუცილებლად ბოლო პერიოდში ქალთა ჩოგბურთში განვითარებულ მოვლენებს. მე მაქვს ასეთი შტაბიშტილება, რომ თუ მამაკაცთა ჩოგბურთში ჯოკოვიჩი, ნადალი, უკვე ფედერერი ნაკლებად სტაბილურად არიან წინ და ნუ ახლოს არიან მათთან ციციპასი, ზვერევი, იგივე ტიმი, ქალთა ჩოგბურთში დანდიდი არეულობაა. მეთანხმებით თუ არა? აი რთულია რომელიმე ჩოგბურთელი დაასახელო რომელიმე ტურნირის აი თავარ ფავორიტად. კი, ნამდვილად, ჩემეზეთ რაც სერენა უკვე აღარ არის თავის ყველაზე მაგარ ფორმაში, უფრო გაიშალა ჰორიზონტი და ყველას აქვს შანსი იმისათვის. ხო, თუმცა კრეიჩიკოა მოიგო წელს როგორ დაასრულა წინ წარმოიდგენდა. ზუსტად, ზუსტად. ასე რომ მაგ მხრივ ჩემეზეთ ძალიან საინტერესო არის ქალთა ჩოგბურთი ამ მომენტში, იმიტომ რომ არავინ არ არის ძალიან დიდი ფავორიტი და ყოველ ტურნირზე ყველას აქვს იმის შეგრძნება, რომ შეუძლია რომ მოიგოს ყოველ დიჩლემზე, შეიძლება ახალი ადამიანი გამოჩნდეს. შემეცეთ მაყურებლებისთვისაც უფრო საინტერესო არის რო არიცი, რომ აუცილებლად ან ჯოკოვიჩი მოიგებს, ან ნადალი მოიგებს, ან ფედერერი მოიგებს. ეს ერთ პიროვნული ფავორიტი არ არის. იგივე კითხვის გაგრძელება იდეაში მაინტერესებს. ახსენე შენ, რომ სერენა აღარ არის საუკეთესო ფორმაში, აი ახალი თაობის ჩოგბურთელები და ქალებს შორის ხედავ თუ არა ვინმეს ისეს, ვისაც მისი ჩანაცვლება და აი ამ როლის მორგება შევდა და კოკო გაუფია, ვინც კარგად თამაშობს უიატაგზე ისაუბრა. მე ვფიქრობ ოსაკას ძალიან ბევრი მიღწევა აქვს უკვე და თუ ისევ გააგრძელებს, თუ ეხლა ეს ბოლო ორი დიდი შლემი არ უთამაშია, მაგრამ თუ გააგრძელებს თამაშს, ჩემი აზრით
ჩემი პირადი აზრით ოსაკას ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს იმისი, რომ შეიძლება რამდენი ცერნა მოიგო, მაგდენი ვერავინ ვეღარ მოიგოს, არავინ არ იცის, მაგრამ ოსაკას თვლი ალბათ ცერნას შემდეგ უფრო ფავორიტი. ეშლი ბარტი ალბათ, რომელმაც და ბარტი ხო, რა თქმა უნდა, ბარტიც ძალიან მაგრა თამაშობს. კარგი, თან ერთი ინფორმაციას მივაწოდოთ ახლა მაყურებელს, რომ ჩოგბურთს შეეხება და ნელა მარიამსაც დავიმშვიდობებით, ხო, დღესილი ჩატარდა საკვალიფიკაციო, უფასორეთ, ძირითადი ბადის წილისყრა ტოკიოს ოლიმპიადისა და გაირკვა პირველი მეტოქე ნიკოლას ბასილაშვილის, ეს არის სოფლიოს 90-ე ჩოგანი რობერტო კაბრალიეს ბაი და ნაკლებად ცნობილი ესპანელი, მოგეხსენებათ, ის ჩაჯდა ძირითად ბადეში იმის გამო, რომ რაფაელ ნადალი არ გაემგზავრა აი ამ ტურნირზე. იმედი ვიქონიოთ, რომ ბასილაშვილი შეძლო ეს პირველი ბარიერის გავლა, შეჯერობით გრაფიკი მატჩებისა შედგენილი არ არის, არ ვიცით, რომელ დღეს თამაშობს ბასილაშვილი, ის კი ვიცით, რომ თუ დაამარცხებს ის ესპანელ ჩოგბურთელს, მეორე წრეში უკვე იაპონელ ტარო დანიელს და ლორენცო სონეგოს იტალიელ ჩოგბურთელს შორის მოგებულ შეხვდება და ნუ ბადე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამხრივ ცოტათი გაუმართლა ნიკოლას ბასილაშვილს, თავი ხა თავად მოინდომოს და მოახერხოს ამ ორი წრის გავლა, ეს ძალიან დიდი მიღწევა იქნება თუნდაც ოლიმპიადაზე, შემდეგ მას სავარაუდო მეტოქედ უკვე მეორე ფინალში ელოდება ალექსანდრევი. მარიამ, მინდა კითხო, აი ბოლო პერიოდში ბასილაშვილის თამაშზე, მან ეს ტურნირი, ეს სეზონი უბრალოდ კარგად ჩაატარა, უკვე ორი ტიტული მოიგო, გაქვს თუ არა გადაკვეთა მასთან და გაქვს თუ არა კონტაქტი და საერთოდ როგორ აფასებს მის შანსებს ოლიმპიადაზე? კონტაქტი, ესე ყოველდღიურ კონტაქტი ნამდვილად არ გვაქვს, მაგრამ რა თქმა უნდა, და ორივე ერთმანეთს გულშემატკივრობთ და ყოველთვის მიხარია, როდესაც წარმატებას აღწევს. არ ვიცი ოლიმპიადაზე რა მოხდება, როგორ მოხდება, მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შეძლებს და რაც შეიძლება შორს გავა, ხო, თუ მედალს აიღებს, ეს ალბათ არ ვიცი. ეს ასაული იქნება თუნდაც და წარმოუდგენელი სენსაცია, კი. ძალიან დიდი მადლობა მარიამ სტუმრობისთვის. მე დარწმუნებული ვარ, შენი ბოლო სტუმრობა ტაიმაუტში ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ შენ დიდი წინსვლა და დიდი კარიერა გელოდება, ამიტომაც ხშირად მოგიწევს ჩვენთან მოსვლა და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან სიამოვნებით აკეთებ. დიდი მადლობა.